ქვეყნის უმაღლეს საფრთხედ რუსეთი დღეს კიდევ ერთხელ დასახელდა. პარლამენტში ნდობის ჯგუფმა ქვეყნის საფრთხეების შეფასების გასაიდუმლოებული დოკუმენტი განიხილა. ნდობის ჯგუფის წევრები საიდუმლო დოკუმენტზე ერთ საათს მსჯელობდნენ. როგორ აფასებს მართველი გუნდი დოკუმენტის მნიშვნელობას და რა წინადადებები ჰქონდა უმცირესობების ლიდერს, ნახეთ ხათუნა ხვედელიძის სიუჟეტში. Ushishroebis sabchos mdivnis moadgile parlamentshi ndobis jgupis shekhvedraze mivida. Jgupi kveqnis saptkhveebis shepasebis dokumentis gansakhilvelad kidev ertkhel sheikriba. Dokumentis ziritadi natsili saidumloa, ris gamots jgupis tsevrebi mas 1 saatis ganmulobashi dakhurul karts miegma ikhilavnen. Batu Kutelias ganmartebit dokumentshi qvela is saptkhe da gamotsoeba atsakhuli, romelit sakartvelos tsinashia da aseve detaluradaa ganxiluli qvela potentsiuli scenari da reagirebis shesadzlo skemebi. Visi ganxilvan dobis jgupan mishnelovania imdenad ramdenadats saganodeblo organom sustad unda kondes informatsia imis shesakheb tu ratipis scenarebistvis emzadeba sakartvelo ra potentsiuli saptkhebi ari da bunebrivia ra resursebi jirdeba am saptkhebis ganeitrali saptkhebs shoris qvelaze magali kharisxi ukavia rusetis saptkhes როგორც ჩვენი აგრესიული მეზობლის და ოკუპანტის დოკუმენტი არ ეწყობა მხოლოდ რუსეთის საფრთხეზე, აქ არის გათვალისწინებული მთლიანთის პროცესები, რომლებიც მიმდინარეობს რეგიონში და მსოფლიოშიც. ქვეყნის უპირველეს საფრთხედ რუსეთი დღეს კიდევ ერთხელ დასახელდა. ნდობის ჯგუფის შეხვედრას მართველი გუნდიდან თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე გივი თარგამაძე და მისი ორი მოადგილე ესწრებოდა. უმცირესობის წარმომადგენელი კი მხოლოდ გიორგი თარგამაძე იყო. ქრისტიან დემოკრატების ლიდერი დოკუმენტს დადებითად აფასებს, თუმცა საკუთარი წინადადებებიც აქვს. იმისათვის, რომ ამ საფრთხეების პრევენცია თავიდან აცილება ან მათზე ეფექტური რეაგირება მოხერხდეს, უპირველესად არის აუცილებელი არახოლოდ სწორი სცენარების ქონა, არამედ ჩვენი ქვეყნის შიგნით, ჩვენს საზოგადოებაში ეროვნული კონსოლიდაციის წინაპირობების არსებობა და ამ მხრივ დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება ნდობის აღდგენა პოლიტიკური პროცესისადმი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. საფრთხეების შეფასების დოკუმენტი სტრატეგიული დონის სამართლებრივი აქტია, რომელიც მიმოიხილავს და კონკრეტულად ადგენს ქვეყნის წინაშე არსებულ საფრთხეებსა და გამოწვევებს, როგორც სამხედრო-პოლიტიკურ, ისე სოციალურ-ეკონომიკურსა და ტექნოლოგიური ხასიათის საფრთხეებს. დოკუმენტი უსაფრთხოების კონცეფციის თამდევია, რომლის შინაარსით საჯაროა და პარლამენტმა მისი განხილვა გასულ კვირას დაიწყო და რომელთა განხორციელებამაც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება უნდა უზრუნველყოს.